I'm here with Betkili Ioneani. Hey Betkili, Alex. Big match. Is, in your own opinion, is this the biggest match of your life? დიდი მატჩია და შენი აზრით ყველაზე მნიშვნელოვანია პეტრენკოსთან ეს მატჩი? ყველაზე მნიშვნელოვანი მატჩია გამომდინარე იქიდან, რომ სატიტულო ბრძოლა არის და ამ ბრძოლის გამარჯვების შემთხვევაში კამარი მრჩება სამუდამოდ და რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია. It's definitely the biggest match because it's a title match, and if I win this, this is a permanent belt, and it's definitely very serious. All right, you win three, then you keep the belt, right? Yep. Yeah, that'll be good. How good would it be to win home? რამდენად მაგარი იქნება სახლში მოგება? ბრძოლა ჩვენ ქვეყანაში მოგებას გულისხმობს, ანუ გამარჯვება ყველგან სასიამოვნოა, რა თქმა უნდა, მაგრამ ჩვენ ქვეყანაში რო ტარდება, ჩემთვის სასიამოვნო ფაქტი არის და ასე რომ ვთქვათ, უფრო მოტივაციას გვაძლევს ყველა სპორტსმენებს რა ქართველებს. It's always good to win, but it's even better to win at home, and the fact that we are fighting here, it gives us great motivation to every athlete that competes here. What is the feeling, the air before East versus West 16 here in Georgia? Do you feel like people around are excited? Arm wrestling fans, arm wrestlers are excited? აი, გრძნობ, რომ აი უკვე ახლოს არის ივენთი საქართველოში, რომ ხალხი უკვე ლაპარაკობს და ემზადება, ასე ვთქვათ. ჩვენ ქვეყანაში განსაკუთრებული გულშემატკივრობა იციან, კვლავ ჭიდი ძალიან მაგრად უყვართ. და რავი, ყველა ელოდება ამ შეხვედრებს რა, ძალიან ბევრი მაყურებელიც იქნება, გულშემატკივრობაც რა თქმა უნდა იქნება და ვეცდებით რომ გავახაროთ ჩვენი გულშემატკივრობა. It's always special the way Georgians support in arm wrestling. And it's going to be a lot of motivation, a lot of support from Georgian fans, and we'll try our best to keep up with their support and make all of them happy. So Oleg Petrenko is extremely powerful arm wrestler. What do you think is the right assessment? If I think if the match goes long, it favors you, but he needs to win quickly to win. ანუ ჩემი აზრით იცი როგორ არის, პეტრენკო ძლიერია, მაგრამ თუ გაჩერდა და დიდი ხანი თუ არის მატჩი, შენ ხარ ფავორიტი. პეტრენკო რომ მოიგოს, უნდა დაამარცხოს შენ სწრაფად. და უნდა სწრაფად გაკეთოს ყველაფერი. პეტრენკომ უნდა გაკეთოს სწრაფად ალბათ, ხო? ხო. ასე ვფიქრობ მეც. Yeah, I agree. I agree. So, is your plan to stop the match, trying to make the match slower? ხო, ანუ შენი გეგმა რომ გააჩერო და აი გაწელო მაქსიმალურად. განსაკუთრებული არაფრის გაკეთებას არ ვაპირებ. ჩვეულ სტილში გადავწევ, ჩემ მაქსიმუმს გავაკეთებ და რა იქნება ვნახოთ. I don't plan on anything special. I'll just do my thing and we'll see what will happen. He always does his thing. ყოველთვის შენ აკეთებ, შენ გეგმას აკეთებ ხოლმე, No. როგორც ყოველთვის. Last matches, I didn't know what to expect. We didn't know what's going to happen. You flashed Talgat, you beat Oleg Zhokh in a crazy match. After that match, was that satisfying victory for him? Zhokh? Zhokh. ანუ არ ვიცოდით რას მოველოდოთ. ტალგატს ძალიან სწრაფად მოუგე, ჟოქთან ძალიან მაგარი მატჩი იყო და რა გრძნობა იყო ჟოქის მერე? გახარებული იყავი? ჩემთვის ტალგატის მატჩის შემდეგაც თუნდაც, ტაინოვის მატჩის დროსაც მეგონა რომ უფრო ხანგრძლივი ბრძოლები მექნებოდა, ვაფშე სხვანაირი შეხედულება მქონდა იმ ათლეტებზე. მე არ ოლეგ ჟოხთანაც მსგავსად მოხდა, მოლოდინი რაც მქონდა იმდენი ხნით არ გაგრძელდა მატჩი და. I always საბოლოო ჯამში კარგი ბრძოლა იყო ყველასთან. I always saw the match being longer with Talgat, with Tainov, with Zhokh. I thought the match would go longer, and it didn't match the way I thought it would be, but it was good fight. Every one of them was good. I see his disappointment in his face. ხო, ხედავ, იმედგაცრუებული რო ხარ. I have always a question. Will we see a one smile during the match? ერთხელ მაინც გაიღიმები მატჩის დროს. შეიძლება. თუ გამეცინება რატომაც. Maybe if for some reason I laugh, if He's something like, funny happens. Yeah, no, he's like, he sits and he remembers the joke. He's like, ისე როგორ ხელს გადაწევ რაღაც თუ გაიხსენებ სასაცილო. Maybe. Maybe. He's already smiling. You take the belt home, you win here. Would you try yourself at 105 kilo class? Is that's the next move? ხო, ეხლა მოიგებ, ასე ვთქვათ, ხო, წაიღებ თან ქამარს და შემდეგ მატჩისთვის ცდი 105-ს. არის შენი მიზანი იქნებ 105 კილოგრამში გამოსვლა. წინა ივენთზეც მქონდა იმის სურვილი და ამ ივენთზეც 105-ში სიამოვნებით გამოვიდოდი. It was my wish for the previous event too, and even now I would like to go in 1 of 5. So yeah, he would like to pull 1 of 5. Let's say because Petrenko did so good versus Alijan compared to most people, would that give him confidence? He beats Petrenko. Would that give him confidence to try pull Alijan? ისე რომ პეტრენკო როგორც გადარწია ალიჟანთან, სხვასთან შედარებით ძალიან მაგარი მატჩი იყო და თუ მოუგებ პეტრენკოს, იქნებ მაგის გამო უფრო მეტი მოტივაცია გექნება ალიჟანთან გადაწიო, რომ აი მაგას მოუგე. ამაზე არც მიფიქრია, ანუ როგორი პონტია იცი? პეტრენკოს მართლა მაგარი მატჩი ქონდა ალიჟანთან, წონის კლება რამდენად იმოქმედებს პეტრენკოზე, ეგეც საკითხავია და ვფიქრობ 105-ისთვის წონის კლება არც რომ მე არ მომიწევს, ცოტა განსხვავებულ ფორმაში ვიქნები, მაგრამ მე პირდაპირ სატიტულო ბრძოლაზე არც ვფიქრობ 105-ში, მინდა რომ ეტაპობრივად გავიარო ყველაფერი რა. მინდა რომ ძალები მოვსინჯო უბრალოდ. No, I didn't think about it this way, and Petrenko, we'll see how the weight cut will affect him. As for 105, I think if I compete there, my shape will be different because I won't have to cut as well. But still, I wouldn't go for title right away. I would like to go step by step, go higher and higher. Okay, I would love to see that. I think this is also a very great match on the card because it's kind of unpredictable. We have Betkili with insane stopping power, and we have this powerhouse in Petrenko. I think it's going to be great. If it's a long match, I can't see him losing. Just can't see him losing. ანუ იცი როგორ პეტრენკოც ძლიერია, შენ კიდე ისეთი სტილი გაქვს, რო აჩერებ და აი თუ გაჩერდა, ვერ ხედავ როგორ შეგიძლია წააგო საერთოდ. თუ გაჩერდა მატჩი. We will see. He doesn't know as well. We will find out. Guys, don't miss it. Betkili Oniani will defend his title versus Oleg Petrenko live on pay-per-view East versus West 16. Get the pay-per-view. All information is in description.